საღამოში დობის მოგესალმებით ყველას. დღეს პარასკევი, ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მადლობა რომ გვისმენთ, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, მუსიკოსი, რომელიც ყველას გიყვართ, გიტარისტი, იუმორისტი, რა ვიცი, ყველაფერი ერთად, ძალიან პოზიტიური ადამიანი, მოკლედ რომელიც ფიქრობ გაგვამხიარულებს უახლოესი წოდების განმავლობაში. რასთავარია სიახლეებით გვესტუმრა ხვიჩა მაღლაკელიძე. მოგესალმები. მოგესალმები. თაკო, როგორ ახარ? შემოსიცოცხლე. ფიჩა და გოჩას დუეტიც გველოდება წეი. ხო, რაღაცა კარგად ჟღერს. მომეც უფლება ვიყო ფამილიარული და მოგმართო ასე შემოსიცოცხლე. მადლობა, მადლობა. შეხოიც როგორ კარგი ფეხი მაქვს შენთან სტუმრობაზე. ხო. ისე რამდენიც მოვდივარ თაკოსთან განაცემაში, იმდენი აჩენს ბავშვს. არა. ხო, აი 4 წლის წინ მახსოვს, ხათეშორის ხვიჩა თან დღეს ეს თემა ცოტა აქტუალურია ჩემს მხარეში, ასე ვთქვათ, და 4 წლის წინ სწორედაც რომ შეუნდა ყოფილიყავი ჩემი სტუმარი, მაგრამ რატომღაც აი ჩაიშალა და როდის დაპრემიერდა, მე აღარ მიკითხავს. მაგას ვიღადაბოს, თავარია ბავშვი გაჩნდა ანგელოზი ისეთი კარგი საყვარელი და გადავრჩით ყველა კიშე ვეგებეთ იმ პრემიერას სარიელი ოთახი და სიჩუმეში ეთერ. სერ ადრე იყო რაღაც ესეთი განსაკუთრებულები რო ხდებოდა სახელმწიფოში ან გადატრიალება რაღაცა, ტელევიზია უშვებდა ან გედის ტბას, ან ესეთი ტაბლიცა იყოს გაჩერებული იყო ეკრანი და აი ესე სიჩუმეთი შევეგებეთ. ხო, ყოველთვის ასოცირდები 28 ივნისთან, იმიტომ რომ 28 ივნისი იყო როცა დაიბადა ჩემი პატარა. მერტმა გაგიზარდოს. მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. როგორ ხარ ახლა, გითხარი, აი როგორ გადაიტანე ეს პანდემიის პერიოდი? შენ ისე ძალიან ოპტიმისტურად ბრძანე. შენ თქო როგორ გადაიტანე პანდემიის პერიოდი? დამთავრდა პანდემია? არა, არ დამთავრებულა, მაგრამ ადრე უფრო ესეთი სერიოზული რეგულაციები იყო. ხო, ნუ ახლა პირველი ეტაპი, ესე იგი და ესე დამთავრდა პირველი ეტაპი, პირველი ტალღა რო 1217 ეს ცოცხალ ფტარს ვამბობდა. ეხლა ცოტა შეიცვალა მონაცემები, მაგრამ მეორე ტალღაზე ყველაზე დიდი შიში ერთმაც შემა მეგობარმა აჭარელმაც მაგაცმა გამოთქვა. კი ბარაოჯო, აი ახლა ხელები დეიბანე, ხელები დეიბანე, მეორე ტალღაზეო, იგიო ტანი რო ის უნდა დეიბანოთო. ტანის დაბანას დარდობდა. იგი ფინანსურიც კიდევ ძალიან რთულად თაკო, იმიტომ რომ იცა ვერ ვიჯერებ, იმიტომ რომ იმდენად ისე პოზიტიური ადამიანი ხა ის შენი მხრი და როგორც საუბრობ თუნდაც პანდემიაზე. ანუ ეს იმიტომ რომ ახლა პირდაპირ ეთერში ვართ, რადიოში ვართ, თუ ზოგადად ესეთი ადამიანი ხარ და ცდილობ რომ ყველაფერი პოზიტივით, ასე ვთქვათ, გადალახო. თაკო, მე რო ამას არ შევხედო, მართლა იუმორი და ცოტა ესეთი გართობის კუთხით, რადგან გული გამისკრება და ყველა შინაგანად მაინც სარკაზმით უდგება ამ ამბავს და ესეც უნდა ქნა, ეს გადაგვარჩეს. დღეს სარკაზმი გადაგვარჩეს და იუმორი გადაგვარჩეს ნამდვილად. არა მარტო დღეს, ალბათ ზოგადად. ხო, ახლა დღეს ისეთი დაძაბული სიტუაცია, მართლა მტერი რომელსაც ვერ ხედავ, გეუბნებიან არის ამონია, ლოყაჭამია და ბუა. და საიდან შემოგიძვრება, რომელ დირკაში ბაბათიეთ, რომელ ნახურეთში ბაბათიეთ, რომელ ხრელში არიცი. ხო და ამიტომ ხარ აგერ მე პირნათლად ვასრულებ რეგულაციებს. ანუ ასე ეგ მინდა მე. აი ახლა მე გეტყვი. პირბადე მიკეთია პირნათლად კლავზე. როგორც წესი, ბაბა ასე საჭირო. როგორც წესი. ამარა ესე მაღაზიაში არ შეგიშვა მე ხარ რაღაცა. აი იმ დროს კი, იმ დროს ახლა წეგან ვიყავი პანაშვიძე და ჩემს იქ თქო უნდა გავიკეთეთ ახლა პირბადეები ყველა და ჩემს ერთ მეგობარს არჩა სახლში და მე ვთხარი შენ სახეზე ხელები აიფარე, თითქოს ქვითინებ მე ვთხარი და ისე დავკურგოთ და ისე არა ყავთქი რომ რაღაცა ისეთი პოზიტიური მხიარული უახლოესი წუთები გველოდება და იმან დაჟე გადააჭარბა ამ ემოციებში, იქვე ჩაიკეცა ლედნიკთან და გულივითომ შეუწუხდა და გამოვათვიეც და ნუ ის გაправდა რომ პირბადე არ ქონდა ხელაფსახეზე. ხო, ესე რეგულაციებს ამით ვიცავ რომ კლავზე მიკეთია პირბადე, სამკლაურს ალბათ სახეზე გავიკეთეთ, ჩვენ უკუღმართიერი ვართ. მე მოგეხსენება ბავშვს, ბავშთა სტუდია ვასწავლი, შენ წარმოიდგინე რა გიტარას. ანუ ეხლაც კი, ეხლაც აი დავიწყე ჩვეულებრივად კი 1 ოქტომბრიდან მოვიდნენ ბავშვები, რეგულაციებით მოვიდნენ, დერეფანი გამოიარეს პირბადით, კარებში დავხდი ეს ტარაკარაზო დიხლაფოს დაასხამ, ასე სადეზინფექციო. სითხე საზომი რომ ხელასახელი აქვს სადეზინფექციო ხსნარი. ჯერ და ტარაკანასავით
ბივას ხიხლა ფოსი ხელებზე სახეში პირში ხო სუნიკი აქვს იმისთან და ახველიეს გამოგიყვანს ხო და შეუდექით გიტარა ჩეულებრივად ძალიან მშვიდად მიდის მეცადინობა არაფერი ხელს არ გვიშლის ხო ჩვენ შეგვიძლია ვთქვა სად არის შენი სტუდია იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ბევრი მსურველი მშობელი ბავშვი გვისმენს ხო რამდენად მართებული ახლა რეკლამაში არ ჩაბეთვალოს ანუ შეიძლება კი ბატონო მაშინ ესე გავაცხადოთ ესე იგი კინოსტუდია ქართული ფილმის ტერიტორიაზე ერთ-ერთ პავილიონში მაქვს დახშობა მოგრძალებული ოთახ სტუდია სადაც ვეწევი რეპეტიტორულ სწავლებას რა მაღალ პარდოვანი ვარ ტანში დამბურჯლა ბრმანასლავი გამახსენდა მე 4 კლასში ამოჭრილი ხო და აი იქ ვეწევი ესეთი ამ გიტარულ რეპეტიტორულ მოღვაწეობას დადიან ბავშვები მშობლებს უკვე არ ვუშვებ ოთახში სამ ადრე პატარა კონცერტებში ადრე დაშვებული ხო ხო არ ვუშვებ და ტერეფაში მაგრამ იქვე არის კაფე იქვე არის ეკლესია რა პირჯვარს გადაიწეს ილოცეს ბავშვა კარგად ისო აქეთ კაფეში ყავას გურძავს და ამასობაში ერთ საათში გამზადებული ნამკურნალები ბავშვი ჰოპ მივეც კალთაში არა მე მგონი ერთი საათი განსაკუთრებით უყარ ხო მშობლებს კი ბაი აი მე მჭირდა ეს პანდემიის დროს ჩემი შვილები თურმე როგორ მყარებია მართლა და როგორ არ მცნობია რა სხვანაირები ყოფილა რა საყვალები ყოფილა როგორ ვეძებდი ვინმე ძიძას რამე საქმეს რო ისინი დაკავებული ხვენ და რამე ექნათ ესე იგი ტუალეტში შესვლა ქონდა განრიგით. საშინელება ყოფილა, საშინელება. კითხეთ, ამაყარეთ, აკო არ დამინდა. და ეხლა ჩვენ გვინდა სიმღერა. ჩვენ გვინდა სიმღერა. გიტარას ხედავთ. ეხლა სტუდიაზეც ვისაუბრეთ, მე დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი მშობელი, ვისაც არ ეშინია თუნდაც ამ პანდემიის, თუმცა შენ თქვი რომ იქ ყველაფერი მზად არის. იმისთვის რომ ბავშვები იყვნენ ჯამრთელად და რას თორი შეისწავლონ გიტარაზე დაკვრა. მიუხედავად იმისა რომ მე ამ წუთას მაინც მქვია აჭარაში მოგზა ურობის ისტორია მე მქვია ასე. მე როგორც ვიცი აჭარაში იყავი და რაღაცა ჩარჩაო თუ ვერ ჩამოდისო და რაღაცა ინფორმაციება მოაღწია ჩემამდე. ჩემი თავივე ჩავკეტე იმის გამო რომ ეხლა ანუ ორი კვირის განმავლობაში ხომ არის? ორი კვირის განმავლობაში კი ჩაკეტილ მდგომარეობაში ვიყავი, ცხვირში ის ბამბა წამოცმული ჩხირიც მივეცი. ორივე ნესტო გამეხსნა საგადასარევად სუნთქავდა როგორც შეიძლება მეუღლე ამბობს და იმან ტყუილი არის ის არ ხრინავ ღამით ის გამეხსნა ყველაფერი ეს რა გაიყოფილა ტესტის ჩაბარება ყველანაირი ტესტის ჩაბარებია და ეს არასდროს არ გქონდა ჩაბარები ხშირად სულ ჩაუბარო ეხლა რაც შეეხება გიტარას და სიმღერას ისეთ კარგი ფონი მოდის ეხლა მუსიკალური ერთ-ერთ რადიოში ვიყავი ადრე თქვენ ჯვარი წერიათ ეთერში და მახსოვს წამყვანი მეუბნება დაუკარი რამეო და მეც გამწარებული ვუკრავ თამღერი და ჩემთან ერთად სეზარი ევორა იხევა შვაში მესამე ფონიც გადიო. ის არ გამორთო. არა, ჩვენ ფონს გამორთო. ხო და ამიტომ დაგინამიოკე რომ ფონი ნელა გავაპარო. და რომ სიმღერა შევასრულებთ, აი ეს მაინტერესებს, მე ჯერ დავაანონსო. ესე ხლაბუცით რომ ესე ხლაბუცით დავიწყე, ყველაფერი ხალხს არ შეუფრა, შთაბეჭდილება რომ ეს ძლაგასულელებულაო და ცოტა დავასერიოზულო მინდა რეპერტუარი. მადლობა სტუმრობისთვის და მადლობა ახალი სიმღერისთვის. ეს გახავ დუეტი, რომელსაც ასრულებს ხვიჩა მაღლაკელიძე, გუჩა იაშაღაშვილი და თვით გერმანიდან სატელეფონო ხაზზე იმყოფება გოჩა იაშაღაშვილი, რომელსაც ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში გავესაუბრებით, მოვიპატიჟოთ პირველ რიგში. მოგესალმებით, საღაო მშვიდობის. გამარჯობა თაკო. მოგესალმებით. გამარჯობათ. გოჩა, გამარჯობა. ყველასათვის საყვარელი კომპოზიტორი, უამრავი სიმღერის ავტორი და შემსრულებელი გოჩა იაშაღაშვილი, იგივე ბავარიელი, ხომ ასეა? გოჩა, დაეთანხმე. ესე იგი ჯერჯერობით ვერ მოახერხეთ ჩამოსვლა საქართველოში, ძალიან კარგი იქნებოდა რომ აქეთ იყოთ და ჩვენთან ერთად არ დაიდარდო სტუდიაში იმყოფებოდეთ და ისეთი სახით ვაპრემიერებდეთ ამ ახალ სიმღერას, თუმცა სამწუხაროდ ვერ მოახერხეთ. ესე იგი ჩვენ ბედი გვაქვს ესეთი. გოჩა, მეოთხე სიმღერა ეს, ხო? ხო, მეც აი ეგ მინდოდა ახლა მე. ვერცეთი პრემიერა, ხო, ვერცეთი პრემიერა ვერ შედგა ისე რომ გოჩა აქ იყოს. ეხლა ხო საერთოდ აი ეს პანდემიის გამო კაცი ჩარჩენილია იქადა ერთ ამბავს, მაგრამ მე გოჩა სანამ შენ მოიკრებ ძალებს და სანამ მიტყოდე საფას და დაგასწრებ, მაინც შეზე უმცროსი და გატლეკილი ვარ. რომ გოჩა არის სუფთა ქართული ტრადიციების და ქართული გენის გაგრძელება
მნიშვნელობა არ აქვს რომელ კონტინენტზე იქნება, რომელ ქვეყანაში იქნება, ისე ლამაზად აკეთებს ქართულ საქმეს ნიუმბერგში. მე ჩემი ორივე თვალით ვაქ ეს ნანახი, ნამყოფი ვარ, კონცერტები გქონდა, გასტროლები გქონდა და მე მინდა ყველას გითხრათ, რომ ეს ადამიანი არის სამაგალითო ადამიანი. აი ისტორიაში ხო ჩაიწერება დღემსაც ყავშვე სამაგალითო გმირები, ერთ-ერთი არის გოჩა. აი სუფთა ქართულ საქმეს აკეთებს და აი ახლა ამ პათეტიკას მე და ერთი კაი ამბავი დავაყოლო, გოჩას არ ებახსო რება, გოჩა მომიყვა თვითონ ქუჩაშიო გაჩერებაზეო, ვიღაც კაცი იდგაო და ბოდიშ მომითხოვია და დააცემინა თურმე, დააცემინა და გოჩა მოთხრა ჯანმრთელობა უსურვა და ის მოუტრიალდა და შენო როგორ გაბედეო ჩემს პირად სივრცეში, როგორ შემოიჭერიო და როგორ მისურვე ჯანმრთელობა, ეს უზრდება გოჩას, აუ გოჩას კაცი თავიდანვე სათნოება კაო წაუკითხა მორალი და გოჩა მოთხრა ماشي რომ კისერი გიდეხიაო. მეც აღარ გეტყვი ბოდიში. ნუ ეს ახლა ადამიანის კულტურაზე არის დამოკიდებული, თუ კი მან სწორედ ვერ მიიღო ეს ყველაფერი. მაგრამ პასუხი კარგია, მომეწონა. ხო. ანუ იქ ევროპა კარგია, ყველაფერი ევროპული, მაგრამ ქართული, ჩვენი ქართული ნამდვილი ჭეშმარიტი. ხო ჩემო გოჩა? იცი რა არის, ამ ადამიანს ისეთი ასაკი ჰქონდა, რომ აი არ შეშვენოდა ამ ახალი რეგულაციების რაღაცა მიღება და მე ვთხარი, აი თქვენ ყველაფერი მოგწონთ, რაც დღეს სიახლეა, რაც ცივილიზაცია მოიტანა, არა ყველაფერი არ მოწონს. ამას რატო ემხრობით მეთქი, რომ თქვენ მიიღეთ ეს თქვენი ცხოვრების პირადში ჩავერი? ეს ხო სისულელეა, მე ვთხარი, ადამიანები ერთმანეთს კარგი უსურვოთ, ამას რა ჯობია? მე ვთხარი ბატონო ჩემო, მე ბოდიში და ხვიჩამ როგორ სახსენა, ამ კიდია ფეხებზე გვერდზე კაცი როგორ არის, ხო დაუშვათ იმაში. ხო და ეგეთი თბილი რო ხარ ჩემო გოჩა, ამიტომ გვიყვარხარ ყველას. გოჩა ბოდი შენ ახალ სიმღერაზე თქვი რამე, რაც უნდა ეს ერთობლივ დუეტზე, რომელსაც დავაპრემიერებთ, იმედი მაქვს. ეს არის რიგით მეოთხე ერთობლივი სიმღერა, ხო? ხვიჩამ როგორც აღნიშნა. მეოთხე, პირველი იყო ხუთი სოფლის სტუმრები, მეორე იყო შნო, მერე იყო იყო არა იყო რა და მეოთხე არის ეხლა შენია თუ ჩემი. აი რაზია სიმღერა როდის დაიწერა და სპეციალურად ანუ თქვენთვის ორივესთვის შეიქმნა, თუ როგორ მოხდა ეს ყველაფერი? აი მცირე ანოტაცია, ისტორია რომ გაგვანდოთ აი ამ სიმღერის, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ. კი ბატონო დაბო, ანუ ჩვენ უკვე მეღახვიჩა შევდეკით როგორც ბრენდი, უკვე ასე ვთქვა ინგლისურში ყოველს ვიხმარ. Да, мистерс, ჩვენ ყოველთვის ვაკეთებთ, რომ ეს გაგრძელდეს ეს ტრადიცია და თქვა ახალი პროდუქცი შეიქმნას ისე. ეს მადლობა, რომ მეძლევა ამ საშუალება, მიდი ამ იმისა, რომ ახალი სიმღერები ვწერო. სიმართლე გითხრათ, ნუ უკვე მეხუთე დუეტზე ვმუშაობ, ხუჩამიჩის უკვე მოისმინა. კი. ხო, ეს მეოთხია, როგორც თქვი, დაპრემიერდება და ყველაზე მაგარი ის არის, რომ თაკო ტექსტსაც წერს გოჩა, რთულია მართლა საოცარი. აი მორგება, ხო, მორგება. თუ ვისთვის იწერება და როგორი ჟანრის სიმღერა და რამდენად მოერგება ორივე შემსრულებელი. თუმცა ის ოთხი დუეტი, რომელიც უკვე გაჟღერდა ჩვენს ეთერში და მსმენელმა და მაყურებელმა იცის, იმდენად დიდი სიყვარული დაიმსახურა, რომ თავისთავად იყო საჭირო კიდევ ერთი ახალი დუეტი. ღმერთმანო მოგიშალო, შემოგოჩა. აღარა არ შეგერიოს, აღარა შენ ხელოვნებაში. რომელ სტუდიასთან ითანამშრომლეთ? ანუ ისე კუთვნის არანჟირება, ხმის ბალანსი, სტუდია. მუსიკა ტექსტი ჩემია, როგორც თქვა ხვიჩამ, უბრალოდ ვოკალი ჩავწერეთ კაცო არავასთან. Ну, როგორ წავალთვის, ხო? მე როგორც მივხვდი, ანუ ხშირ შემთხვევაში მასთან. ჩვენ აბონიმენტი გვაქვს. აბონიმენტი გვაქვს კაცო არავასთან. გასაგებია და დისტანციურად ასობრიობის პრობლემა ყოველ საუკუნეში რო ქონდა, სულ გაყოფაში ვარ, სულ ომებში ვარ, სულ დავაში ვარ და ამბობ ამ სიმღერით ხალხო, არ გვინდა ეს დავა, იმიტომ რომ სიხარბით და სიმშურნით და ბოროტებით ვერაფერს ვერ წავიღეთ იმ ქვეყანაში. კი, რა თქმა უნდა, ერთმანეთის გატანა უნდა შეგვეძლოს, სიტყვა და სიყვარულის გაცემა. მაგრამ მე უნდა მოდი სიყვარულით ვიცხოვროთ, აი ეს თემა არის ამ სიმღერაში. და რა მაინტერესებს იცით, ვერცერ დუეტზე ერთობლივად ვერ მოაღწიეთ და ეს სიმღერები დისტანციურად იწერება თუ მაგ დროს მაინც ხართ ერთად სტუდიაში? იმ მომენტში ხო ჩამოხტეული მაქვს ხოლმე, ესაც წერტ და მე ისევ მომდივარ აკეთეთ და ნუ მე გვიან ვაკეთებ ამის. ეს პანდემიამდე იყო თებერვალში?
მოვასწარით და ასაც იყო ვიმშობიარეთ ეს ყველაფერი და სამშობიროდან გამოუყვანლად დავიფანტეთ. ძალიან კარგია რომ კიდევ ერთი დუეტი შეგვიძლია შევთავაზოთ თქვენი შესრულები ჩვენს მსმენელებს და გოჩა თაკო ბოდიში თაკო არ მიყვარს ადამიანს შეწყვეტა მაგრამ გოჩას მიდა სახალხო ბაბუობა მიულოცო ბაბუა გაგიხდა. გერთდები ვლოცავ და აბა ბიჭო მე პაპა ბაბუა ბაბუა ხარ ჩემთვის პაპა არა ისე კიდე ძედმაროს ბაბუა გილოცავთ მაშინ მადლობა დიდი მადლობა სიყვარულით ჯანმრთელობას უსურვებთ პირველ რიგში და ღვთის წყალობას და ამ ახალ სიმღერას თავისთავად მე გზას დავუცავ მადლობა იმედი მაქვს ეს საჰაერო მიმოსვლა მალე აღდგება და მოგეცემათ საშუალება იმისა რომ ჩამოხვიდეთ საქართველოში თქვენს ოჯახთან და რასთავარია თქვენს გულშემატკივრებთან ყველა იმ ადამიანთან ვისაც უყვარს თქვენი შემოქმედება და დარწმუნებულია ბევრი ახალი სიმღერაც შეიქმნება სამომავლოდ. კი არის ბევრი სიახლე მაქვს იმიტომ რომ ნუ ისე აღერც ამომდგენია ჩემი ცხოვრება რომ რაღაც არ მოვიდეს სიახლე. მადლობა გერმანიაში ქართულ ემიგრანტებს მოკითხვა ჩვენგან და დაგემშვიდობებით. გოჩა ძალიან მიყვარხარ. წარმატებები როგორ გისურვებთ? როგორი სიტყვა ზუნწია, ხო ხედავ გოჩა, როგორი აი ჩვენ ერთმანეთს ვაბალანსებთ. რაღაცა სევდიანი. კიდე კარგი, არა ეგეთია სულ. იმიტომ მიყვარს, ვე ერთმანეთს ვაბალანსებთ. შვიდი გაწონა სწორებული. ხო, მე ესეთი ვულკანი, ის ესეთი შვიდი. აი აიწონა, არა, მარტო დაიწონა გვაქვს, აიწონა. წარმატებები და ბევრი საინტერესო პროექტი, რომელსაც შემოგთავაზებთ და შესთავაზებთ ჩვენს რადიო მსმენელებს და თქვენს მსმენელებს და გულშემატკივრებს პირველ რიგში. სატელეფონო ხაზზე იმყოფებოდა კომპოზიტორ შემსრულებელი გოჩა იაშაღაშვილი და იმოვიდა დრო იმისა რომ უკვე დავაპრემიეროთ სიმღერა, ესე იგი მუსიკა, ტექსტი, არანჟირება გოჩა იაშაღაშვილი კაცარავასთან სტუდიაში და მე ჩანგალზე ასრულებს ხვიჩა და გოჩა და ხვიჩა მე ჩანგალზე შევეკვეხე ფიცალზე. მადლობა ხვიჩა მომძანებისთვის. მადლობა შენ თაკო გაგვამხიარული ამ ბევრი პოზიტივისთვის. დიდი მადლობა.